iPhone-ი უფრო ჩდება. CEO კუსტბით მონაბერი ვაკის ჭორებს მეუბნება. თურმე თიკა ჩადუნელი ვერის შორებს გოიმ საბას. ლაშა იქსით დაეჯახა. ჩემ სახლის წინია სამანს. გუკას თურმე ტუსას გამო ვენები აქვს დასერილი. ტუსა ფილინგ მოწყენილად სტატუსი აქვს დაწერილი. საიდუმლო პაემნებით ვაკი არის გათანგული. Da wins ჭორებს მეუბნება, კომენტში მყავს დათაკული. Დიდი ხნით ჩემ საიდუმოს, მე ცხრმად გულით დავატარებ. Არ უმშხავნებ ქვეყნად არვის, Facebook-საც არ ვაკარებ. Რა იციან მეგობრებმა, თუ რა ნაყველს იტევს გული. Არავისთვის არ მითქვია, სიდანა ვარ ჩამოსული. Ვერც შანდენის ივენთებმა და ვერც ტუსოვკებმა მტკვარზე, ვერ წამართვეს მონატრება ჭყინტყველზე და ხმელამ ჭანზე. მხოლოდ ოკრიბელმა მძღოლმა იცის ჩემზე ბევრი რამე. ლომი აჭეს, გაზის პედალს ასოს, სანამ სპერევალზე. Რასკავდივარ ახლა გეტყვით, მები ასყას ძროხა მაკეთ. ჩვენ სამი ვართ ქვეყანაზე, სესტაფონი, მე და ბაკე.